შენ ბიჭო, აქეთ მოიხედე, სიგარეტი არ გაქვს კლინტასთვის. ეხლა 90-იანი წლების საქართველოში მოვხვდი. უბნის კლინტასაც ძლის გადაურჩი. ოხ, დაწყებულა კასანდრა. მეზობლის შესასვლელსაც კარგად დაეტყო. ვაიმე აკოცა! მეზობელთან ზუკოს წვენი და სიგუას ნამცხვარი მაჭამეს ვარ. ძალიან შემბე. კამერა გავწიეთ, რამდენს მოგცემენ ბნელოვიჩ? მილიონ კუპონს მაინც. მილიონ კუპონად ორი პური, ნავთი და მამალო მოვიდა. არა უშავ ბნელოვიჩ, ნავთი გვაქვს, სიბნელეში არ ვიქნებით ღამით. ბნელოვიჩი ვარ ბიჭო. ძმაკაცის და დაგვიჭრეს და ბარკალი გვინდა. გოგო თუ დაჭრეს, საავადმყოფოში წაიყვანეთ. თავის ბარკალი გაუბანძდა, ეს ბარკალი მაიტა. დღეს მაგარ ბნელტუსოვკაზე მივდივართ, დაატრიალე კასეტა ბნელოვიჩ. თბილისის ღამე ბნელი. ხო მაგარ ფარქიზე მოგიყვანე, ჰა? დაკარგულ დროში სითბო ისევ გვიხარია შუქის გარეშე, მაგრამ ჩვენც ექვავთ გათენებამდე ვიდგებით მედგრად. თავი მისკდება, პახმელიაზე ვარ, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ თქვენ რა.